ბრძოლა წესების გარეშე სპორტის ამ სახეობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა დავით ყეშელაშვილმა მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა ჰოლანდიაში გამართულ სარეიტინგო ორთა ბრძოლაში მძიმე წონაში მოასპარეზე ყეშელაშვილმა ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო სპორტსმენი მიქაელ კნაპი პირველივე რაუნდში დაამარცხა მომდევნო ორთა ბრძოლების ჩატარება ზაფხულში უკვე თბილისში იგეგმება ჩემი პირველი ასპარეზობა იყო მძიმე წონით კატეგორიაში ჩვენ ჰოლანდიაში ჩავედით შეჯიბრამდე ორი დღით ადრე ჩვენ გავიარეთ სემინარები შემიშედი სკოლაში ორდღიანი შემდეგ დაიგეგმა ორთაბრძოლა ჰოლანდიის ქალაქ გრონინგენში სადაც ჩემო წინააღმდეგე იყო ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო სპორტსმენი მიხეილ კნაპი და ღვთისმსახურებით არ გამჭირებია დამარცხება სამწუხაროდ 50 წამში აღჭურვა ლეილათით მოიპოვა გამარჯვება